ყველაზე ახლოს ვარ მეთან მაინც ისრები არა რა აქვს აზრი რამდენჯერ ცოდეთ არაფერს არ დამეკლებს მეკნოტების ქვენა მინდა ყველა მაყურდი ჯიბეზე და სუბეწვის თემა არ ვირჩევს მენელს ვიცი მე რომ არ გამომყვება ყველა არ მისმენს მენელი არ შევძლი მიზან შევუცვლის მენას იტყვის ერთი ვარ სწორია ეს ტიპი გაი მეორე ფრეშ თოქი პირში იღებს უცინის ერთი მეორე სვლის სახეს და სახელს ძმა კაცებს და სეზონებს და გმარხე მიწაში რადგან თესლი მეგონე მინდა და ყოფილი ყავი სუ მაგრამ სულ ყოფი ვიყავი თუ ვიყავი ვიღაცასავით ია ახლა ვარ მე ჩემი თავი ია ყველი ყავს ვითებზე არ მინდა იცოდება მაყოფ ამით აქ თუ მომიჭირა მე ქამარმა სისხლის სახეზე ვარ ქამარა